მოკლედ, მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ PMG ნიკა და ამ ვიდეოში განახებთ შეპირებულ შოთა დარბაიძეს თამაშს. მოკლედ, ეს არის მისი სტრიმების საიდუმლო ადგილი. და მოკლედ, ასევე ეხლა ჩავიდეთ დაბლა. უნდა წავიდეთ მის სახლში და მოკლედ თავის ცოლთან. ახლა მივალთ მთლიან სახლში და ყველაფერში. განახებთ, აი ეს თამაში თვითონ ესეთია. ვოისებიც არის, ყველაფერი ჩამატებული, პროსტა უნდა, ნუ ხო ხვდებით ჩავრთო რა. და როცა ჩავრთავ მოგასმენინებთ კიდეც. აი ესე. ვაიმე, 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 არ ჩავვარდე. და ასევე შეგვიძლია ცულის აღება, რომელიც სახლში აქვს შოთა დარბაიძეს. და ვისაც გინდათ ლინკი, აუცილებლად უნდა დაწეროთ კომენტარებში. ახლა მივალთ, აგერ არის ცული, რომლის ჩარტყვანაც შეგვიძლია და ეს არის მისი ცოლი, აი ეს. ასევე აქვთ აი ესეთი სახლი. და მოკლედ შოთას როცა უნდა მიიპარება თავის სტრიმის ოთახში, ახლა ხმებს ჩავრთავ და მაგასაც მოგასმენინებთ, მოიცათ. ნუ წესით ახლა უნდა ჩაერთოს და მე გავჩუმდები. გაჯვიო, მე გავაჯვა? მე გავაჯვა, ჩემი ტეტაც ვიცავა, სიმონ არა ხათა გაჯმევიე, ბოზი ვიყო. Добрый вечер, дорогие друзья. Спасибо, я вот так, друзья мои, TikTok live, შოთა დარბაიძე, თქვენი ვანო იზაბელა, я вас და მოკლედ მეგობრებო, სულ ეს არის ვოისები. ბევრ ვოისებს კიდე ჩავმატებთ და ასევე აი ესეთი ანიმაციები შეგვიძლია. ეს გახარების და ასევე შეგვიძლია ესეთი ტირილის ანიმაცია და ქუსთუმ ანიმაციებიც. მოკლედ გათერქვა, ცეკვები, ლაივთან აქ რო ცეკვავს და ყველაფერი. ამის სერიებიც გამოვა და მოკლედ ახლა გემშვიდობებით, ნახვამდის ყველას.